დღეს ვნახავთ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს სასტუმროს, კასტელო მარეს და გავიგებთ როგორ ხვდებიან ახალ სეზონს. კასტელო მარეს მთავარი კორპუსი ცნობილია თავისი არქიტექტურით და გარე აუზით, რომელიც ისეთ შთაბეჭდილებას ქმნის, თითქოს პირდაპირ ზღვას უერთდება. კომპლექსი შედგება სამი კორპუსისგან: დიანა, ალბა და ვიქტორია. ასევე ტერიტორიაზეა ვილა აფროდიტე. ჩვენი ნომერი მდებარეობს მთავარ კორპუსში, ვიქტორიაში და აი ისიც, სივრცე საიდანაც ზღაპრული ხედები იშლება, როგორც ოთახიდან, ისე აივნიდან. უნდა აღვნიშნო, რომ მთავარი კორპუსის ყველა ნომერს მსგავსი ხედი აქვს და კიდევ ერთი დეტალი, ბათუმის მხარეს მდებარე ნომრებს აქვთ უცნაური, მაგრამ ძალიან ორიგინალური აბაზანები. სწორედ ასეთ ნომერში ვიყავით წინა სტუმრობისას. რაც შეეხება სანაპიროებს, აქ არის ერთი პატარა კლდოვანი სანაპირო, რომელიც ბამბუკის ხეებითაა გარშემორტყმული და მეორე დიდი სანაპირო, სადაც შეგიძლიათ ზღვის მოყვარულებს კარგად დაისვენოთ. სპა ზონაში კი შიდა და გარე აუზი გელით უსასწაულესი ხედით, ჯაკუზი და ოთხი სხვადასხვა ტიპის საუნაც. ხო, კიდევ ბევრი საინტერესო რაღაც არის, რაშიც დიდად მე ვერ ვერკვევი, მაგრამ ვინც სპას აფასებს, აქ ნამდვილად არ მოიცხენს. თუ სპა არ გინდათ, შეგიძლიათ გაერთოთ სხვადასხვა სპორტული აქტივობებით და თუ ესეც არაა თქვენი საქმე, მაშინ უბრალოდ გადადით კასტელოს რომელიმე რესტორანში. აქ მაგალითად დაგვხვდებათ შვედური მაგიდა ისეთი გემრიელი კერძებით, რომ და თუ გასეირნება მოგინდებათ, ამ კერძების შემდეგ იცოდეთ, რომ ბანანის ხეობა და პეტრას ციხე აქვეა. კასტელო მარეს საპრეზიდენტო ნომერიც აქვს, რასაც შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ. მოკლედ, კასტელო მარე საქართველოს ერთ-ერთ საუკეთესო სასტუმროდ წოდებას თამამად იმსახურებს. ბოლოს კი თქვენ გთხოვთ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს შეფასება და გაზიარება.